მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც არ უძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე. ეს კვირა საკმაოდ დაძაბული აღმოჩნდა, თამამად შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ბრძოლა მართლმადიდებელი ქრისტიანების წინააღმდეგ. პროგრესულმა თაობა, როგორც მას ფსევდოლიბერალები უწოდებენ, რუსთაველის გამზირიდან მთელ საქართველოს შეურაცხყოფა მიაყენა. ამ დედამოწმული სისტემის მიერ შექმნილი რეალობისგან სამართალ დამცავი თუ რაღაცა ყალე ვინც ქმნის საქართველოს დღეს? სულ ფასობა თუ ეს აი ყველი რაღაცა რო ვიცი სადაც წაწერია ხო იმას დებნეს და ძალიან ძალიან ბევრი იყო აი ყველგან იყო რა ძახლავა არასარაც ან ძალა იყო გამოიყენა ძალა არ გამოიყენა ყველგისა ჩვენ თვითონ დავწეკეთ რა დაბალი მაგ სასაყები გამიშვი გამიშვი ადამიანო კრისტალური სიფხიზლის ადამიანი 1021 წელს ეს ბასიანი იყო ზუსტად თავადაც ნახეთ, ეს იყო სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულებები, რაც გააკეთეს ამ ადამიანებმა. ჯერ ერთიც ეს იყო მუქარა, როდესაც თელს ეს ერთ შეურაცხყოფა მიაყენეს და უკანასკნელი სიტყვებით აგინეს. ბოლოს თქვენ კაცში ნახეთ, როგორ უსწორდებიან პოლიციელებს და მოღალატე ქართულმა მედიამ, რომელმაც ფაქტურად ომი გამოუცხადა ქართულ ხალხს, თამამად შეიძლება ამის თქმა. არავითარი ყურადღება აი ამ ფაქტებს არ მიაქცია. არც ერთი გადაცემა არ იყო ხაზგასმული აი ამ ფაქტებთან მიმართებაში, მხოლოდ რაღაცა ერთი მუჭა 20 კაციანი რაღაც ფაშისტური ორგანიზაციის გამო, რომელმაც რაღაცა ესეც სპეციალურად არის შექმნილი, მე ვფიქრობ, რომ ჩირქი მოეწყოს ეროვნულ ძალებს, მხოლოდ აქცენტები იყო, რომ ვიღაც ფაშისტებმა შეიკრიბნენ და ალტერნატიული აქცია გამართეს. მე ვფიქრობ, რომ აი ის რაც გაკეთდა და ის კონტრაქციაც რაც ჩატარდა, ეს იყო პოლიციის ბრალი, იმიტომ რომ აი ეს ადამიანები რომ პასუხისგებაში მიცემულიყო და დაჟილიყვნენ, იქ არავინ არ შეიკრიბებოდა, ვინაიდან კარგად მოგეხსენებათ როგორი შეურაცხყოფები იქნა მიყენებული და სწორედ ამიტომ წარმოგიდგინეთ მე ეს კადრები. ასევე საკმაოდ ისეთი მძიმე შეურაცხყოფა მიაყენეს შინაგან საქმეთა მინისტრ გიორგი გახარიას აღნიშნულ მიტინგზეც. მე გადაცემის წინ ვთქვი, რომ თქვენ ნახავდით კადრებს, რომელიც არც ერთ ტელევიზიაში თქვენ ნანახი არ ქონდათ. იმიტომაც განვაცხადეთ ჩვენ, რომ არავითარ შემთხვევაში შინაგან საქმეთა მინისტრ ბოდიში არ უნდა მოეხადა, მით უმეტეს აი ამ სიტყვების მერე, მით უმეტეს იმ ძიმე შეურაცხყოფების მერე, რომელიც აი ამ შეკრებილმა ნარკობარიგების აქცია მიაყენა ქართულ ხალხს. ტელეკომპანია იმედმა, რომელიც უკვე ჩამოიხსნა ღიად თავისი სახე, როდესაც აი ესეთი შეურაცხყოფები იყო, ეს ყველაფერს წაუყრუა და იმ ადამიანების გზნობებს, რომლებიც აღშფოთებული შეიკრიბნენ კონტრაქციაზე,
დაუპირისპირა რეაქცია, რომელსაც თავად ნახავთ როგორი რეაქცია ეს. Და ვაშკაცები, იგდგავარ მე, მე აქ 9 აპრილს ჯალათებმა, რუსი ჯარათებმა ამკუწეს და ჩემი ქართველები აკუწეს და სისხლი დაიღარა ქართველების და ეს პიდარასტები და ნარკომანები დღეს გულაობენ იმათ საფლავებზე. ჩვენ ამათთვის ნამდვილად არ ვებრძოდი რა. პატარა გოგო ვიყავი, რომ ვიდექი აქ და ყველა ესენი. ამ განცხადების ტირაჟირებას ბუნებრივი ვერ მოახდენთ, იმიტომ რომ არაკორექტული განცხადებების ადგილი ნამდვილად არ არის ახლა. არ შეიძლება არაკორექტული განცხადებების გაკეთება პირდაპირ ეთერში. ჩვენ ერთი სიტყვა პიდარასტის ხმარება არ შეიძლება და დედა როაკინო მთელ საქართველოს ეს შეიძლება და ტელეკომპანია იმედი, რომელიც ფაშისტებად 20 კაცის გაბონ ათლავს კონტრაქციას და იმ ეროვნული ძალების შეკრებას, აი ამაზე აღშფოთებულია და იგივე გირშის გინებაზე, იგივე ამ ძიმე კაცის, რომელიც ტელეკომპანია პირველი ჟურნალისტია და იმ სხვა პირების ამას არ გმობს და ესეც ნათელი დასტურია იმისა, ჩვენ ვისთან გვაქვს ჩვენ საქმე. თქვენ ნახეთ სიუჟეტი დასაწყისში, სადაც იქ ერთ-ერთი პიროვნება არის ესეთი მათე ხიდაშელი, რომელიც ასევე პოლიციელებს აგინებს. სოციალურ ქსელში ID News-ი, Geo News, Geo Media News-ში გავრცელდა საკმაოდ შემზარავი კადრები. მე მინდა ახლა თითოეულ თქვენთან გასკითხოვოთ, რომ 18 წლამდე ბავშვები მოარიდოთ ეკრანებს. ეს არ არის სასურველი, რომ მათ უყურონ, უმორჩილესად ვთხოვთ, იმიტომ რომ ძიმე საყურებელია. პირადად მე, როდესაც ეს კადრები ვნახე, ძალიან შემზავრა და დამზაფრა ამ კადრებმა. და ეს კადრები არის გადაღებული, როგორც ჩვენ აი ამ სააგენტოებიდან, ესე იგი, გებულობთ თეოდოს ჩერნიგოველის ეკლესიაში, რომელიც ახლა ამჟამად არის გალერი, ეს არის კლუბი, სადაც ასევე იკრიბებიან ნარკომომხმარებლები და როგორც ჩანს, იქ ორგიებიც ეწყობა, ოღონდ ორგიები განსხვავებული სექსუალური უმცირესობების კუთხით. და აი ეს ადამიანი, მათე ხიდაშვილი, რომელიც ასე იმუქრებოდა და ეკლესიას აგინებდა და ასევე ჩვენთვის იყო ძალიან შოკისმომგვრელი და ცოტა არ იყოს მოულოდნელი, რომ აი ამ კადრებში ჩანს ცენტრპოინტის დაფუძნებელი გუკა ჩეულიშვილიც. ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ, შემოგთავაზებთ ამ სიუჟეტს და ძალიან გთხოვთ, რომ მოაცილოთ ასევე ბავშვები ტელეეკრანებს. ეს ხდება ყოველდღიურად, ჩემო მეგობრებო. ეს არ არის სასაცილო. ეს არის სატირალი. ეხლა ჩვენ რასაც უყურებთ ამას, სწორედ ამიტომ ჩვენ შევიკრიბეთ ეროვნულად მოაზროვნე ხალხი
მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ლევან ჩაჩუას, ქართული იდეის ხელმძღვანელს, ეთყობა ამ კაცს რაღაცა წინდახედულობის და რაღაცა ლელა კაკურიას ნიჭიც აღმოაჩნდა. რომ ესე იგი წინგაშრით ეხუმრობით, რა თქმა უნდა, უფლის წყალობა იყო ყველაფერი ის, რომ მან შეიტანა ის განცხადება, მე ესე იგი პარლამენტთან აქციის ჩატარების თაობაზე, თორე ჩვენ არავინ არ მოგცემდა იქ აქციის ჩატარების უფლებას, ვინაიდან კარგად მოგეხსენებათ იმ არეულობის შემდგომ, რაც მოხდა წინა დღეებში, ეს ყოლა წარმოუდგენელი იყო. ყველა მედია საშუალება დაბლოკა ეს აქცია. თუ კი აქამდე ამ ნარკობარიგების, ამ სექსუალური უმცირესობების აქციას ლაივები დაუთმეს, წინასწარ დაანონსეს ეს აქცია, ბიოტუალეტები მიუტანეს, ჯეოსელმა და მაქთი იქ გამაძლიერებლები მიუტანა, როგორც გავიგეთ იქ მამუკა ხაზარაძემ კიდე რაღაც დახმარება გაუწია, კარვები მიუტანა, მთელი უზრუნველყოფა ყველაფერი იყო ამ აქციის და მიუხედავად ამისა მაინც დიდი რაოდენობა ვერ შეიკრიბა. იქ ნაცემაც მიაშველეს თავის ხალხს, ძალიან გვანან ესენი რაღაცა ეთყობა რაღაცა გარკვეულ იმაში და ჩვენ ეროვნულმა ძალებმა, ეს იყო ქართული იდეა, აქ იყო ჩართული დიმიტრი ლორთქიფანიძე, ქართული მარში, უფლებადამცველთა გაერთიანება, რიგი ადამიანები იქ, გურამ ქართველიშვილი, ფალავანდიშვილი, ზვია ტომარაძე, მე არ მინდა რომ ვიღაცა გამორჩეს და ეს ყველაფერი შეკრებილი ყველა მთელი ორგანიზაციულად ერთი 5000 კაცამდე მიახლოებით შეიკრიბა. ამ და შორშრომა წავიდეთ, მე მაინც თქვენ აქციის რაღაცა გარკვეული პათოსი რო იგზნოთ და მსვლელობა რომელიც დაიწყო ფილარმონიიდან, რაღაც ცირე კადრებს შემოგთავაზებთ აი ამ აქციის. ნახეთ რომ საკმაოდ ბევრი ხალხი იყო და ტელეკომპანია იმედმა რა გააკეთა. აქცია რომ დაიშალა, გაუშვეს დრონი მაღლა და როდესაც დაშლილი ხალხი იყო, საზოგადოებას ანახეს სურათი, ვითომ ამ აქციაზე სულ რამდენიმე ადამიანი იყო. აი ეს არის სახე ქართული მედიის, ეს არის ქართული აი ამ ფსევდოლიბერალების სახე და ჩვენ უნდა გითხრათ რომ უახლოეს მომავალში ჩვენ უფრო მეტ ხალხს შევკრიბავთ რუსთაველზე და მერე უფრო შეიძლება გულებიც გაუქტეთ იმ საქართველოს წრებს და მერე ნახავენ რა შედეგი შეიძლება გამოიყოს ეროვნულ ძალთა გაერთიანება. სანამ ეს სტუმრებთან გადავიდოდეთ და დღეს ჩვენ ორი სტუმარი გვყავს, მაყურებელი შემოვიშვათ ეთერში, ფორმატი ითვალისწინებს ამას, იმიტომ რომ ჩვენთვის ყოველთვის მაყურებელი პრიორიტეტია. გისმენთ? გამარჯობა შვილო, გამარჯობა. გამარჯობა. ეს რას მოესწარი შვილო, ამ ხნის ქალი ვარ, ასეთი არაფერი მინახავს დედიკო. არ მენახა ჯობდა ისე. მაგათ პატრონებმა და დედა და мама თუ ყავთ, არ ცხვენია შვილო, არ ცხვენია, არ დაბადებოდათ ეს შვილები, ხო ჯობდა, ჯობდა, არ დაბადებულიყო საერთოდ ესენი. და არ დაიბადოს, არ მოასწროს უფალმა საქართველოს ასეთი შვილები კიდე დაებადოს. გასაგებია ხალბატონო. ნუ არ ვიცი. დიდი მადლობა. სამწუხაროდ იცით რა, ხა ბევრს ფიქრობდი გამეშვა თუ არა ეს კადრები. ციხეში რომ გაუპატიურებები ხდებოდა, ამას დიდი ხანია წერდა ასავალდასავალი და სხვა გამოცემები, მაგრამ სანამ ჩვენი თვალით არ ვნახეთ, მანამდე შოკი ვერ იგზნო საზოგადოებამ. ეხა მეც მინდა რომ აი ეს კადრები რომელიც მე წარმოგიდგინეთ, მე იმ მშობლებისთვის გავუშვი ეს, რომ იცოდნენ სად უშვებენ თავიანთ შვილს, იმიტომ რომ ასეთ კლუბებში რა ხდება თქვენ თვითონ ნახეთ. ეხა მე იმის წინაამდე გისავარ, ეხლა სტრიპტიზი, ეგრეთ წოდებული სტრიპტიზი ქალები რო ატარებენ, მაგრამ კაცების სტრიპტიზი და მე კაცების აი ამ ბარმაგიდაზე ასვლა და იქ ცეკვა ამათთან, ეს იყო ყოლა წარმოუდგენელი. ის ქალი თუ კაცი არ ვიცი, მე ის მათეხი და შელიო დედას რო აგინებდა პოლიცია, წარმოუდგენეთ რა დღეში იყო ა და ამიტომაც უნდა ვიცოდეთ ჩვენ რომ რა დღეში ვარ და სოდ იმიტომაც გამოვედი ჩვენ ქუჩაში რომ სოდომი და გომორი არ განადგურდებოდა იქ რომ გამოსულიყო, აი როგორ ჩვენ გამოვედით ხალხი და ეთქვა რომ ჩვენ არ დაუშვებთ ბიწიერებას და აი ამ ცოდვის მორებს და ხმე რომ არ გამოვიდა არავინ იმიტომ განადგურდა სოდომ გომორი და ჩვენ დღეს იმიტომ ვართ კიდე აქ ცოცხლები და საქართველოს კიდე არსებობს რომ პროტესტი არის და ეს აღიზიანებთ აი ამ ადამიანებს და ამიტომაც წუხან, აი ბოლო ერთი მაყურებელი, იმიტომ რომ სტუმრებსაც უნდა დაუთმო ეთერი ერთი ზარი და ცოტა შევასვენოთ შემდგომში ზარების შემოსვლა. გისმენთ?
გამარჯობათ, მოგესალმებით. გილოცავთ ამაღლების დღესასწაულს და ოჯახის სიწმინდის დღეს, გუშინდელ დღეს. დაესწარით ბრავალს. ვარ 31 წლის კაცი, ახალგაზრდა კაცი, მაქვს შეხება საკმაოდ დიდ ახალგაზრდებთან, ჩემ მოკლედ ამოაყალიბეთ ბატონო ჩემო, რა უფრო ბატონებთან და მინდა გითხრათ აი ამ უმრავლესობის ასრი. უღრმეს მადლობას გიხდით, აი ხლა რასაც თქვენ აკეთებთ. ცოტა მართალია უცეზურო ისინი გავიდა, მაგრამ აი დიდი მადლობა, აი ხლა წერა რასაც ამბობთ, ეს არის უმრავლესობამ. ეს იმედი რუსთავიორი პელეპირველი მაესტრო ისეთ რაღაცებს გვასმენინებს, რომ თუ სხვანაირად გვესმის რეალობა და უღრმესი მადლობა და დასაგები. ის ხო უნდა იქნება ახალგაზრდობის, აი ესეთი ნორმალურად მოაზროვნე ქრისტიანების, არაქრისტიანებისაც. ნუ გაუშვათ ეს ყველაფერი და გვაჩვენოთ ხალხს, დაგვანახოთ რა ხდება და საცხოვრო. გასაგები, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე მინდა ჩვენი სტუმრები წარმოგიდგინოთ. დღეს ჩვენი სტუმრებია ქართული იდეას თავმჯდომარე ბატონი ლევან ჩაჩუა, მოგესალმებით ბატონი ლევან. ასე ყოფილი პარლამენტის დეპუტატი ბატონი დიმიტრი ლოთქიფანიძე, მოგესალმებით ბატონი დიმიტრი. მე ქართული იდეის ხელმძღვანელთან ბატონ ლევანთან მინდა საუბარი დავიწყო. ლევანი გახლავთ პოლიტპატიმარი, ის რელიგიური ნიშნით იქნა დაკავებული, ანუ რელიგიური პატიმარია უბრალოდ, მაგრამ დეფინიცია ვინაიდან პოლიტპატიმრის იყო მინიჭებული, ამ კუთხით იცნობს მას საზოგადოებას და გუშინ ის კიდევ იქნა დაკავებული და უპრეცედენტო შემთხვევა მოხდა. ის დაკავებული იქნა სამების საკათედრო ტაძარში. ამას სააკაშვილიც არ აკავებდა. ანუ დაკავება კი არ მოხდა პრინციპში. ეს ადამიანი უთხრეს, ამ ადამიანს უთხრეს, რომ უნდა გასაუბრება მომხდარიყო და მთელი დღე იზოლირებული იყო, რომ აქციაში არ მიიღო მონაწილეობა. ბატონო ლევან, აი თქვენი შეფასება, რაც მოხდა ამ დღეებში, თქვენ კიდევ ერთი აი საქმე გააკეთეთ, რომ აი ეს პრეზერვატივები, აი ისა, რომელიც გამოდის ჯარიმა დაეკისრა თქვენი სამიერ შეტანილი სარჩელის შედეგად, მოკლედ აი ამ ჯოჯოხეთის შესახებ, რომელიც გავიარეთ ერთი კვირა, აი ამ თქვენი აქტივობის შესახებ უთხარით საზოგადოებას. დიდი მადლობა, მივესალმები მაყურებელს, სვენელებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მიულოცავ ამ წინვალე დღესასწაულს, ამაღლების და მშობლების პატივისცემის, ოჯახის სიწმინდის დღეს. რაც შეეხება ამ ბოლო მოვლენებს, ამაზე აღარ გავამახვილებ ყურადღებას, რაც ხდებოდა, ყველამ თავის თვალით ნახა და თქვენ ისეთი კადრები გაუშვით, რომელიც პირდაპირ ადასტურებს იმ სიბინძურეს, რაც იხარშება ამ ღამის კლუბებში და რამაც შემდეგ უკვე მოახდინა ამ ხალხის ქუჩაში გამოსვლა და დედაქალაქის ცენტრალური ქუჩა ფაქტობრივად პარალიზებული იყო ორი დღის განმავლობაში აი ესეთი კატეგორიის ადამიანების მიერ, რომლებიც იქადოდნენ, რომ ჩვენა ვართ ამ ქვეყნის მომავალი და ჩვენ ვქმნით ამინს ამ ქვეყანაშიო. ამის გატარება უბრალოდ შეუძლებელი იყო და წარმოუდგენელი იყო. მე ყველას მინდა მადლობა გადაუხადო, ვინც მოახერხა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებები გვაქვს, განსხვავებული თქვათ შეხედულებები გვაქვს, ის შემთხვევაში კამათები და უთანხმოებები ერთმანეთში, მაგრამ აი ძირითადი ქვაკუთხედის, რასაც ქვია სიწმინდე, რასაც ქვია სულიერება, ქართული ცნობიერება და ზნეობის დაცვა, აქ ყველა მოახერხა გაერთიანება, ყველა პოლიტიკურმა პარტიამ, ყველა არასამთავრობო ორგანიზაციამ და ჩვენ 14 მაისს მიტინგზე ვიხილეთ უპრეცედენტო ესე იგი ერთობა, ოღონდ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ერთობა აი ქვაკუთხეში, რაზეც უნდა დაფუძნდეს და დამყარდეს ჩვენი სახელმწიფო უფლება და რაზეც უნდა აშენდეს. და სწორედ აი ამ ერთობამ, როდესაც დაინახეს ხალხი, რომელიც აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო მანამდე, ერთად გარიყვნენ ან შემდგომში რომ ერთად დადგნენ, თქვა სხვა რაღაც პოლიტიკური პლატფორმით ან რაღაცით, მაგრამ როდესაც მზაობა დაინახეს ამ ადამიანების, რომ ჩვენ ყველანი ერთნი ვართ ამ საკითხში და ეს ჩვენთვის ყველაზე მთავარია და ვინც ამ საკითხს და ამ სიწმინდეს შეეხება, ყველანი ერთიანდებით მის წინააღმდეგ, აი ამან გადატეხა სწორედ ის წინააღმდეგობა და იმიტომ დაიხიეს უკან, იმიტომ თქვეს უარი 17 მაისის გეიაღლუმის ჩატარებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის პატარა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება. ფაქტობრივად ჩვენ მომსწრენი გავხდით ახალი ეროვნულ განმანთავისუფლებელი. თქვენი დაკავების შესახებ გვითხარით, აი რა მოხდა? მერიდება ხა ჩემ დაკავება. თუ არა ხა პრინციპში ხა ინფორმაცია არავის ჩვენ კი ვიცით. უბრალოდ ძალიან სამარცხვინოა ის, რომ ამ ადამიანებს ჩვენს ხელისუფლებას ღმერთის არეშინია, მაგრამ კარგია, რომ ადამიანების ეშინია. ეგ ჩვენი კი არეშინია, ეგ შეკრებილი ადამიანები შეეშინდათ, იმიტომ რომ საკმაოდ მრავლად შეგროვდა იქ ღირსეული წარმომადგენლები ჩვენი არის, ვისაც არეშინია და ვისაც თამამაჩეულია, რომ პროტესტი გამოთქვას იმ უზნეობის წინააღმდეგ, რაც ხდება ზოგადად და რასაც ეწევა რეკლამა და
ეთმობა, ეთერი და მოედნები და ასე შემდეგ ჩვენი ხელისუფლების მოწმის სახით წაგიყვანეს, აი რის სახით სახელმწიფო ჩვენ დაგვაკავეს გამოკითხვის მიზნით წაგვიყვანეს ძალიან ესე იგი ისეთი ზდილობიანები იყვნენ რომ გამიკვირეს ზედმეტად თავაზიანები იყვნენ სუფრას გაგიშალეს იქ კი პოლიციის უფროსმა წამიყვანა ერთ-ერთი გამოყოფილების პოლიციის უფროსმა ოღონდ გზაში გადაწყვიტეს რომ მეორე სხვა პოლიციაში წავიყვანენ რადგან იქ არ მომხდარიყო თქვათ იდენტიფიცირება იმ ადამიანების ძალიან ნორმალურად გვექცეოდნენ კონდიციონერი ჩაგურთეს ტელეფონის ტელევიზორის პულტი მოქცეს გაგულისხმეს აი რა მაინტერესებს თქვენ გუშინ ეს ბიჭები ჩვენი მომხრეები არიან ესენი ქართველები არიან ოჯახის შვილები არიან ოჯახის მამები არიან როგორ თავჩაღუნულები იყვნენ ის ბიჭები იმ დასაცავად გუშინ აქციაზე გაჟღერდა ესეთი ინფორმაცია რომ იქ ქართული იდეა ატარებს აქციას აი ნეოფაშისტებს თქვენ რამე კავშირი გაქვთ ამ ჯგუფთან იმიტომ რომ ეს ხალხი ღიად ამბობს თავიანთ Facebook გვერდზე ჰიტლერის სურათები უდებთ ჩვენო ჰიტლერის მომხრეები ჰიტლერის იდეებს ვიზიარებთო და აი რამე თქვენ გქონიათ ამ კავშირი იმიტომ რომ ფაქტია რომ მოინათლა ამ 50 კაცის გამო მთელი კონტრაქცია მთელი აქციები რაც ჩატარდა იმ ეროვნული ძალების მიერ ვითომ ფაშისტები ატარებენ აქციას. აი რამე კავშირი არის ჩვენი მოღალატე ტელევიზიების, ჟურნალისტების. აი პირდაპირ მოღალატეები არიან. მათი ბრალი, იმიტომ რომ არანაირი კავშირი საერთოდ არც ვიცნობ, არც არასდროს არ მქონია მათთან შეხება. როგორ შეიძლება ჰიტლერის და ფაშიზმის მომხრეებთან იყოს მართლმადიდებელი ქრისტიანი? ეს ყოლა დაუშვებელია. ეს სპეციალურად კეთდება, ხელისუფლება ამას აკეთებს იმისთვის, რომ ეროვნულ ეკლესიური მოძრაობა, რომელიც დაწყებულია უკვე და რომელსაც ვეღარ გააჩერებს ეს ხელისუფლება, რაღაცნაირად მოახდინოს ამის ამ მოძრაობის მარგინალიზება. და აი ესეთი ჯგუფების მიტმასნით, ესე იგი, წარმოაჩინოს თითქოს ჩვენ რაღაც ფაშიზმის და ფაშისტებიც არიან, ნეოფაშისტებიც არიან და ნაცისტებიც არიან, ხო, ნაცმოძრაობის გულაგები მაქვს გავლილი 3 წელი, ხო? ვიზე ლაპარაკობენ. დაგიბრუნდებით ლევან დიმიტრი პოსტკიფანიძე ასევე სტუბრად. ბატონო დიმიტრი, გუშინ თქვენ ძალიან ისეთი მძიმე ეთერები ქონა, ძიმე დღეები გავიარეთ ჩვენ ეს პროცესებში, როდესაც ჩავერთეთ. აი თქვენი შეფასება აი ამ მოვლენებთან დაკავშირებით 4 წუთი დაგვჭირდება. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა ეს ცხოველი ინტერესისთვის, რომელიც გამოავლინა საზოგადოებამ იმ სამოქალაქო პლატფორმის მიმართ, რომელიც შეიქმნა არანაირი პოლიტიკური ნიშნით, არანაირი საზოგადოებრივი ორგანიზაციის დომინანტის ნიშნით, არამედ შეიქმნა გვარებით და სახელებით. და დღესაც ვაცხადებთ და დიდი მადლობა ჩემო ნიკოლოს, რომ სწორედ შენ ხარ ახლა მასპინძელი ჩვენი, ერთ-ერთი ლიდერი ამ ჩვენი პლატფორმისა. ხო, კი ბატონო, ობიექტივი და ობიექტივის დამსახურება არაერთი მნიშვნელოვანი ფაქტი ყოფილა თავის დროზე, მე ეს აღმინიშნავს ყოველთვის და მადლობა ტელეკომპანია ობიექტივს, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ გვეძლევა ამ სარკმელის გამოყენება. და რაც თავარია, მინდა ვთქვა, რომ ეს პლატფორმა და დამეთანხმებით ჩვენც და ლევანიც, იმიტომ რომ ჩვენ თანაბარნი ვართ, ასე ვთქვათ, ამ უფლებებში. და ამის შესახებ უკვე წინასწარაც ვთქვით, რომ ღიაა ყველა მამულიშვილისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც თავის საქმის პროფესიონალია, ვისაც აქ ხედვა ჩვენი ქვეყნის განვითარებისა იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც ჩვენ ტრადიციული ოჯახური ღირებულებების მატარებელი 2000-წლოვანი ქრისტიანულ კულტურაზე დაფუძნებული სახელმწიფო ვინარჩუნებთ, ჯერ კიდევ ვინარჩუნებთ სახეს. რა თქმა უნდა, ახლა ეს სოდომ გომორა თავისთავად ბიბლიური სოდომის მაგალითებს თუ გავიხსენებთ, კარგად გახსოვთ თქვენ, რომ ბიბლიური სოდომიცა და გომორაც ესენი იყვნენ ქალაქები თავისი განვითარების, ცივილიზაციური განვითარების მწვერვალში, პიკში მყოფნი ქალაქები, რომლებშიც აღვირახსნილობა უკვე ისეთ დონეზე იყო მისული, რომ მართალ ლოტს ფაქტიურად მის გარდა თუნდაც ერთი 10 კაცი მაინც ეგულებოდა მართალი. და როდესაც აღმოჩნდა, რომ მის გარდა არც არავინ აღარ იყო მართალი, საბოლოოდ წუნწუბა ეწვიმა ამ ქალაქებს და მოისრა. სწორედ ამაშია საქმე, რომ ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები ამ შემთხვევაში არა რელიგიურ პრიზმაში უყურებთ ამას ყველაფერს, არამედ იმ ცხოვრების წესის პრიზმაში, რასაც მართლმადიდებლობა როგორც ცხოვრების წესის რელიგია ჩვენ გაგვისაზღვრავს. და შემთხვევითი არ იყო, რომ გუშინ სოდომიტების აქციაზე მისულმა ერთმა არაჩვეულებრივმა ჩვენმა თანამოქალაქემ, მე მას ვერც ბავშვს უწოდებ, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვია ბავშთა კონვენციის ასაკის მიხედვით 14 წლის არის, მაგრამ უწოდებ დიდ მოქალაქეს, იცით? უწოდებ ადამიანს, რომელიც არის უდიდესი სინდისის მატარებელი, უდიდესი აღმსარებელი, ასე ვიტყოდი, ადამიანი, რომელმაც გამოხატა რა ღვთის წინაშე, პირველ რიგში როგორც მორწმუნე, მე ვიცი რომ ის არის მორწმუნე ახალგაზრდა კაცი, ვერ აიტანა
ცრუმ ქადაგებლის ძახილი იმასთან დაკავშირებით და სწორედ ამას მოყვა მისი რეაქცია, მინდა ვთქვა და ხაზი გაუსვა, რომ არ შეგეშინდეთ ღმერთისო და აკეთეთ ის, რაც თქვენ გინდათ, თუ ასახმე ეხებოდა სოდომური ცოდვების ჩადენას და რომ თავი სიყვარულიაო და არა ის, რომ სოდომურ ცოდვას ჩაიდენ თუ არაო და სოდომური ცოდვის ჩადენის შიში ღვთის წინაშე არ ქონდეთო და ამ ბავშვს ჰქონდა აფექტური რეაქცია, ასე ვიტყოდი. და მან გამოხატა ეს რეაქცია და დაიცვა, როგორც საკუთარი ღირსება, ისე მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამ ახალგაზრდა ადამიანის საქციელს და რეაქციას დაეთანხმებოდა, როგორც ღვთისმსახელით რისხვის გამოხატულების კონკრეტულ მაგალითს, იმიტომ რომ არ შეიძლება იქადაგო ისეთი რამ, რაც ადამიანს, აი ეს არის კლასიკური რელიგიური გრძნობის შეურაცხყოფის ფაქტი, პროვოკაციული ფაქტი, თათ ამას უწოდებდი, რომელიც აუცილებლად გამოიწვევს რეაქციას. მადლობა დიმიტრი და მეც ასევე გიერთდებით და ამ ბიჭმა როდესაც გამოუშვეს თქვა რომ მე არ ვნანობ ჩემს საქციელსო და მე რა თქმა უნდა ყოველგვარ ძალადობას ვეწინააღმდეგ, მაგრამ როდესაც ქრისტეს შეურაცხყოფენ, როდესაც უფალს შეურაცხყოფენ, რა თქმა უნდა ეს ძნელი ასატანია. ჩვენ ხუთ წუთში შევხვდებით ერთმანეთს და კვლავ გავაგრძელებთ საუბარს ამ საინტერესო თემებზე. ვაგრძელებთ მაუწყებლობას ეთერში გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ ჯავანაძე. დღეს ჩვენთან სტუმრად არის ქართული იდეის თავმჯდომარე ბატონი ლევან ჩაჩუა, ყოფილი პარლამენტის დეპუტატი ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე. ბატონი დიმიტრი, შეგაწყვეტინეთ, იმიტომ რომ უკვე გავდიოდით ეთერიდან, გისმენთ, ექნება ეთუ. ძალიან საინტერესოა რომ მომავალი თაობები, რომლებსაც მსოფხედოლობა ეხლა უყალიბდებათ და ღირებულებათა სისტემა, რომელიც გარშემოც უნდა ჩამოყალიბდეს მთავარი ფასეულობები ამ ადამიანისა, დღეს იკრებს, ხომ? რაღაც, ასე ვთქვათ, დღეს კონცენტრირდება მის გონებაში და რაოდენ საინტერესოა რომ ამ ახალგაზრდა ბავშვმა, რომელიც შემთხვევით დაესწრო აი ამ მამათმავლებისა და ლესბოსელების და როგორც თავიანთ თავს უწოდებენ LGBT თემის ჩაკეტილ აქციას, გულმა არ გაუძლო თავისი პროტესტი არ გამოეთქვა. ზოგადად ბატონ ნიკოლოზს რო ვთქვა და ბატონ ლევანსაც რო ვკითხოთ, რა თქმა უნდა, დამეთანხმებით, მეგობრებო, რომ სექსუალური მადის გამოხატვის თავისებურება ეხა თავისთავად არაეთიკურია რა. გინდა ჰეტეროსექსუალი იყოს ადამიანი, გინდა LGBT იყოს და ვინც არ უნდა იყოს, რატომ უნდა ისაუბროს ადამიანმა საკუთარი სექსუალური მადის შესახებ? ბუნებრივია, ეს არის არაეთიკური, ამორალური საქციელი და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ გამოხატვის თავისუფლება უნდა შეიზღუდოს სწორედ იქ, სადაც გამოხატვის თავისუფლების რეალიზაციის შედეგად დემოკრატიული საზოგადოების მიზნებიდან გამომდინარე ილახება სხვების უფლებები და ამ შემთხვევაში ბავშვთა უფლებები. აი მაგალითად რუსეთის ფედერაციაში, ხომ? ეს ყვადაღებული რუსული თემებია რა, მაგრამ მეორე მხრივ, რატომ უნდა გჯობდეს ჩვენ რუსეთის ფედერაცია ორი მიმართულებით? ერთი, ეს არის გეი პროპაგანდის აკრძალვის შესახებ ფედერალური კანონი, რომელიც ნებისმიერ ადამიანს, იქნებიან ეს ჯგუფი ადამიანების თუ ერთი ადამიანი, რომელიც გამოდის და თავისი სექსუალური მადის თავისებურების შესახებ ხმამაღლა საუბრობს, ანუ წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ LGBT თემის წარმომადგენელს, მას ეგრძალება, დადგომა და ამის შესახებ ხმამაღლა ლაპარაკი. რატომ? იმიტომ რომ კანონმდებლები რუსეთის ფედერაციაში თვლიან, რომ ამით იზღუდება და ილახება ბავშვის უფლებები. ნახეთ, ბავშვის უფლებებიდან გამოდიან. და მეორე საკითხი, ფედერალური კანონი რუსეთის დედა, ხო? მაწრასი. ჩვენს გვაქვს ესე იგი მტრაჩობილი კანონი, ქართლის დედის, რომელიც ვითომ ითვალისწინებს გარკვეულ შეღავათებს, სხვათა შორის მრავალშვილიანი დედისთვის, მაგრამ ეს კანონი არ მოქმედებს, იმიტომ რომ მთავრობის დონეზე დადგენილება არ არის მიღებული მისი ინდივიდუალური. სამწუხარო, ჩვენ იმით დავეხმარეთ. აი ორი მაგალითი ახალ. იცი თქვენ რომ მთელი ამბები ატეხეს ახლა ლიბერალებმა ჩემს პოზიციასთან დაკავშირებით. მე გახლავართ ევგენი პრიმაკოვის სახელობის ქართულ-რუსული საზოგადოებრივი ცენტრის დირექტორი, ცენტრისა, რომელიც არის ერთადერთი ძაფი ქართულ-რუსულ ურთიერთობებში და იცით რომ მილიონიანი დიასპორის პირობებში, თან იმ პირობებში, როდესაც თემებს, რომლებსაც ზურგს აბრუნებენ ჩვენი პოლიტიკოსები, ვინ ხრჩება? ხრჩებიან საზოგადოების წარმომადგენლები, არა? ადამიანები, ექსპერტები, ჩვენი დიასპორის წარმომადგენლები, საუნივერსიტეტო დიალოგში ჩართული ჩვენი სტუდენტები, ადამიანები, რომლებიც მაქსიმალურად ინარჩუნებენ კონტაქტს ქართულ-რუსულ ურთიერთობებში და ამის გაწყვეტაც უნდათ, ბოლომდე უნდათ, რომ ჩაჭრან. ეს არის წარმოუდგენელი ფაქტი, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი საზოგადოების და ჩვენი მხარდამჭერების რიცხვის შესახებ. ლევან, ნიკოლოზ, აი თქვენ დარწმუნებული ვარ, უამრავი წერილი მოგივიდოდათ გუშინ და გუშინ წინდელ დღეებში. ერთი კვირაა გაშლილ ფრონტში ვიღებთ მონაწილეობას. კიდევ ერთხელ მინდა ბიჭებო დიდი მადლობა გითხრათ, რა, ჩემი მხრიდანაც, იმიტომ რომ ყველა ფრონტზე ვიბრძოდით, ყველა ფრონტზე ვიგერიებდით ამ ლიბერალებს და ნამდვილად ლევანის მიერ შეტანილი სარჩელის მოგების შემდგომ, როცა აიისა დაჯარინდა, როდესაც მას წარმოების უფლება შეეზღუდა, როდესაც უკვე ჩაშვებული ქსელში სავაჭრო საგნები, ესე იგი, ამოუღეს, ეს იყო პირველი მარცხი. და გასწორთ თქვენ მათმა ადვოკატმა, შვენიერეძემ რა თქვა?
გამაოგენებელი სასამართლო გადაწყვეტილება, რომლის პრეცედენტი იქნება მავნე ასე თქვათ შეფასების საგანიშნულო პროცესი. დაგიბრუნდებით მობილურ. ასე რომ ეს გავაგრძელებთ. დაგიბრუნდებით, დიმიტრი. ერთი ესა მაყურებელი ყავს, შემოუშვოთ, გისმენთ? გისმენთ? გავაგრძელებითა ბატონო ნიკოლოს. კიდე კარგი, კიდე კარგიო, ხენაი ხალხი თუ კიდე შემოხცა. აი ფიყურებს და ფემები თმამდი. ახლა საპატა ამბავს წეკი. მოსკოვის თეატრში 1116 წელს რუსთავის თეატრი დაგმა მიდიოდა სპექტაკლი ესპანელი გუდენი ესპანელი უძლის თამაშობდა ჩვენი ფილმი ეროსი მაგდალენა და ემანუელა ფაიდეტი დიატონის როლს დიეგოს ხოდა ფუსტა ტამბროს სტადიონზე ჩვენ დინამო თამაშობს ისავე მოსკოვში ხოდა როგორც ზეკები ეპლიკა არათ დავადება მაგდალენა და უსმენს რეპროდუქტორში ხოლოგორი ფეხუნდის მოყვარული იყო არა და კამოდი ჩემო ლოპეს კამოდი კაცები გამოსული თუ აი შეგვიდა მაიტი მაიტი ან გამიჩო დიდი მადლობა დიდი მადლობა ბატონო ჩემო მე მინდა ლევანთან გადავიდე კითხვით ბატონო ლევან აი ჩვენ ახლა ხედავთ რომ ეს ხალხი ეს LGBT თემი აქამდე იწყობდა ითხოვდა ტოლერანტობას მე ითხოვდა თანასწორობას მე ითხოვდა უკვე სექსუ ანუ ესე იგი ჩვენ მოგვეცით უფლებაო ოჯახის დეფინიცია შეიცვალოს და ქალი და მამაკაცის ერთობა ანუ დაიშალოს და მოგვეცით ქორწინების უფლებაო ახლა ითხოვენ ჩვენ განადგურებას იმ დღეს შევარდნენ პარლამენტში და პირდაპირ ჩვენ გვეზიზღები ჩვენ თეთრი ჰეტეროსექსუალები ანუ ესენი არიან და ვის ფაშისტობაზე ლაპარაკობენ ცოტა არ იყოს მიკვის ოდესაც პარლამენტის ტრიბუნიდან ითხოვენ უკვე ჩვენს დახურებას და განადგურებას თან და ეხლა ეს ბიციტყვაობა ხო ეს უკვე იმასავით არის რა ქვია ეს უკვე აღარ გვიკვირს მაგრამ თქვენი აზრით აი ხელისუფლების როლი ოდესაც დღეს პარლამენტში გამოვიდა გახარია არც ერთ დეპუტატს არ უთქვია შვიდი იმ რელიგიური პატიმრის შესახებ რომელიც დღეს ციხეში იმიტომ რომ გაბუნიას ესე იგი აგინეს იმის გამო რომ ქრისტეს შეურაცხყოფა მიაყენა და გაბუნიას აგინეს და ციხეში ჩასვეს ხალხი და აგერ მინისტრს აგინეს საქართველოს აგინეს და მეორე დღეს მინისტრმა და თელმა პარლამენტმა ეს ხალხი გულში ჩაიკრა და ჩვენი მომავალი ხართო რო არ გამეგო არ დავიჭერებდი ჩვენი მომავალი ხართო და მე მინდა ამ პარლამენტარებს და აი ამ ხელისუფლებას მივმართო თქვენ თუ თვლით აი ეს ხალხი ვინც ახლა დედას იგინებოდა და იქ ორგიებს აწყობდა იმ ბარში აი ეგეთი მომავლები ყავდეთ ჩვენთან ოჯახებში რა აი ამას გისურვებთ პირადად მე ლევან აი რას ვფიქრობ და აი ხელისუფლების როლი და ეს ქმედები მეც გეთახმები და სოლიდარობას უცხადებ ბიჭებს რომლებიც აბსოლუტურად უკანონოდ არიან დაჭერილი და პირველში სამარცხინო ფაქტია ეს და აუცილებლად ჩაიწერება ოცნების ისტორიაში რომ მათ ყავდათ რელიგიური პატიმრები როგორც ნაციონალურ მოძრაობას ჩაიწერა ჩვენი სახით ყოველას მადლობა მინდა მეც გადაუხადო შეუერთები დიმიტრის პათოს და მართლაც გუშინ უპრეცედენტო შემთხვევა იყო როდესაც ხალხი გამოვიდა ქუჩაში და ითხოვდნენ პირდაპირ ჩვენს განთავისუფლებას ჩვენ არც დაუკავები ვართ პრინციპში ის ადამიანები ვისაც შეგვეძლო რაღაცით გვემოქმედა ჩვენს და თანამოაზრეებზე ის მათი ნეიტრალება მოხდა და როგორც კი ჩაატარებინეს ის რაღაცა სიბინძურე ეს პერფორმანსი საკუთარი კაბინეტის წინ ჩვენმა ხელისუფლებამ იმ წუთში გამოგვიშვეს ბოდიშების მოხდით და ამ ბავშვზე შე მინდა აუცილებლად თქვა მე დღეს ვესაუბრე ანუ ქონდა კომუნიკაცია მის დედასთან და ავიღე ნებართვა რომ სახელი და გვარი გამეჟღერებინა რადგან კანონით არ შეიძლება არასრულწლოვანი ბავშვის დასახელება მისი სახელის დაგვარის თუ არ იქნება მშობლის ნებართვა და მე ეს ნებართვა ავიღე და მინდა ვთქვა რომ სერგი კაკაჩიამ აი ამ 15 წლის ბავშვმა თელს ტელევიზიას და ფეისბუქთან სეირის მაყურებელი ერს მოწმინდა ნამოსი ბატონებო და ის გააკეთა ეს არის ვაშკაცი კაცი ვენაცვალე იმ მარჯვენაშიც მარცხენაშიც და ჩვენ ყველა ერთად უნდა დავიცვათ ამ ბავშვის ინტერესები იმიტომ რომ თელი ეს საქათმეთი არის აკრეახებული ახლა და ითხოვენ მაქსიმალურ სანჯერს ამ ბავშვის მიმართ. ამიტომ ყველამ უნდა დავიროს. ერთად მე მზათვარ დავიცვა უკვე. სოლიდარობა უნდა გამოუცხადოთ და მე ჩემთან პარტიაში დავავალებ იურისტებს რომ ყველანაირად უფასო ჩვენ ჩავერთვებით რა. ჩავერთოთ უყველანი და დავიცვათ ეს ადამიანები. დავდგეთ მაგ ბავშვს. ეს ბჯოლის ხაზი. ძალიან ეშლება მას ვინც ფიქრობს რომ ეს თითიდან გამოწევილი ასე თქვა თემებია და რა დროს LGBT-ა არა ბატონებო დღეს ბრძოლის ხაზი გადის აქ და წყალგამყოფია ან შენ ხარ კაცი ქართველი და ქრისტიანი ან ხარ აი გადაგوارებული რაღაც ათეულობით ადამიანის სოფხედველობის და ეს უნდა გადაწყვიტოს ქართველმა ერმა
როგორი უნდა იყოს ხელისუფლების დამოკიდებულება ამ გადაგვარებული ადამიანების მიმართ, როგორი უნდა იყოს იმ ერის მიმართ, რომელმაც გუშინ ამ ხელად დღესასწაული ზეიმა და რამ ზაკრობა ჰქონდა ჩაფიქრებული გუშინ. ჩვენ შემთხვევით კი არ დაუძახეთ ხალხს 5 საათისთვის. ნახეთ რა ქონდათ ჩაფიქრებული, როგორი მზაკრობა. ადამიანზე გუშინ იყო ამ ხელად დღესასწაული წირვას დაესწრო ადამიანები. შემდგომ 8-9 კილომეტრი დაახლოებით ფილარმონიიდან წმინდა სამების ტაძრამდე შუა დღეში ასეთ სიცხეში ამ ხვაჩი იარა ფეხით იქ პარაკლისი ჩატარდა და აი ეს დაღლილი დაქანცული ადამიანები სახლში რომ წავიდოდნენ მერე აპირებდნენ მერე დაანონსეს უცებ გადათქვეს თავისი უარი დაანონსეს ესე იგი კანცელარიის წინ და რა არის კანცელარიიდან რუსთაველამდე ხო მეტროს და 50 კიბეს ჩამოვილდნენ და აღმოჩნდებოდნენ რუსთაველზე ამას ყველაფერს დააფიქსირებდნენ რუსთაველზე მარშ შედგავლას და ჩაგვიტარებდნენ გეიაღროს ზუსტად ამის პრევენცია მოვახდინეთ როდესაც მათი ქსელებით წავიდა ნელ-ნელა სოციალურ ქსელებში ესე იგი განთავსება მათი ინფორმაციის პრევენციის სახით და მადლობა ღმერთს მართლაც ახლა ლელა კაკულიაო გაიხუმრე მაგრამ მადლობა ღმერთს რომ 10 დღით როდესაც შევიტანეთ ჩვენ განაცხადი აქციების ჩატარებაზე პარლამენტის წინ 14-დან 24-ში ჩათვლით ავიღეთ და აბსოლუტურად სანქცირებული მიტინგი დავნიშნეთ. თუმცა ხელისუფლება გაგრძელდებოდა ის ჩვენი აქცია, უბრალოდ ისინი დაიშალენ, თორე ჩვენ გქონდა გამიზნული და ხალხის უფრო მეტი მოვიდოდა. ბატონ, და მაი ზუსტად აი ამის ეშინია, ძალიან კარგია რომ ეშინია ხალხის. სანამ საზოგადოება აი ესეთ პრესინგს განახორციელებს ხელისუფლებაზე, მანამდე ეს ათეულობით გადაგვარებული ადამიანები მათ ზურგს უკან დგომი ის ძალები რომლებიც ამით ფინანსდებიან და ამით ხვდებიან მერე პოლიტიკურ თქვა თანამდებობებზე თუ სხვადასხვა პრივილეგიებს ინარჩუნებენ დღემდე აი ზუსტად აი ამ ხალხის წინააღმდეგ იქნება ეს დაგიბრუნდები ლევან მე მინდა რომ და დიდი მადლობა მინდა ყველას გადაუხადო ვინც იაქტიურა ამ დღეებში და ვინც და მე არ მინდა გამომჩეს იქ იყო ხათუნა მაჭავარიანი ხალთა პარტიის ხემძღვანელი სამშვილის დედა ისიც აი ნეტა ესეთი ხალბატონები იყვნენ ძალიან მომეწონა მისი გამოსვლა და ჩვენ აუცილებლად გვეყოლება ეს ადამიანი სტუმრად შემდგომ გადაცემებში უბრალოდ ესეთ ქალებს კი არ იწოდოთ ტელევიზიაში სამწუხაროდ აი ხა თქვენ ლაპარაკობდით უნდა ვიცოდეთ ჩემო მეგობრებო რომ აქეთ არის ქართველი ხალხი, აქეთ არის NGO-ები, ეს ტელევიზიები, ეს სოროსის ხელისუფლება და ჩვენ მარტო გვაქვს უფლის იმედი, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც ნახეთ, ჩვენ ვართ მარტო ყველანაირი ჩვენ უფლის და ერთმანეთს. ხო, ამათ უნდა საერთოდ არ ვარსებობდეთ ჩვენ. ეხლა იყო დღევანდელი, აი 17 მაისი რა იყო? პულსი ესინჯებოდა თუ არა ქართულ ხალხს გასინჯეს. ამათ არ ეგონათ რომ ამდენი ხალხი გამოვიდოდა. აი როგორც ეხლა ადამიანს ეხლა შევლენ პალატაში და ცოცხალია თუ არაო, ამათ ეგონათ რომ ჩვენ უკვე გარდაცვლილები ვიყავით. ჩვენ უნდა გითხრათ რომ 17 მაისამდე აქ ბევრი რამე კიდე უნდა შეიცვალოს. ჩვენ უნდა აღარ ყავდეს ესეთი მანქურთები და აღარ უნდა ყავდეს ეს გარემო არ უნდა გქონდეს და ერთი რამე უნდა გითხრათ გუში, ესე იგი ეს ოჯახი სიწმინდეს დღესთან და ამაღლების დღესთან დაკავშირებით 50000 კაცამდე მოვიდა. მე მგონი დაგეთახვე. და რა გააკეთეთ? რა გასობით ადამიანები? ხო და რა განცხადება გააკეთა ტელეკომპანია იმედმა ამასთან დაკავშირებით? ოჯახი სიწმინდის დღესთან დაკავშირებით ასობით მოქალაქე გამოვიდა დღეს გარეთ. აი მაქსიმალთით იარე თქვენ რა. მე კიდე ერთხელ უერთდები ხალბატონმა ირმა ინაშვილმა მასტერკლასი ჩაუტარა ამ ჩიხლაძეს და ამ ტელეიმეც და სამწუხაროდ მე არ მეძლევა საშუალება რომ ერთი მაგათთან მივიდე და მეც რაღაცა უთხრა რაც საჭირო არის. აი არაკს ხვენიათ თქვენ მართლა რა ვინახა საერთოდ გადაირქვით ეს ტელეიმეც და დაირქვით მებზოლ უღმერთო. იყო პერიოდული გამერცხება ქონდა მებზოლ უღმერთო და კავშირს ესეთი გაზეთი გამოდიოდა მებზოლი უღმერთო. თქვენ ხართ მებზოლი უღმერთო. არანაირი კავშირი თქვენ არ აქვს იმეთთან. იმ პატარკაცის ბადრი პატარკაციშვილის ტელეკომპანია იმეთთან. 50000 კაცი გამოვიდა და რამდენიმე ასეული კაცი გამოვიდა. აი უსირცხვილოები ხარ და მე იყვით რატო გვაგინებს ხალხიო და რატო იხდი ჩვენო საგინებლად თავს მაინტერესებს და მე იყვით აგრესიულად რატო არის ხალხი განწყობილი. აი ხა რო დაინახავს ვინმე ქუჩაში ტელეიმედის აი ამ მიკროფონს. აი რა გროძდოვები უნდა გაუშვა ეს სულში ჩაფურთხება. ხო უკეთეთ ლაივები ამ ნარკობარიგებს. რატო არ მომძანდით ჩვენ აქციაზე? ან ერთი ჩვენ აქცია ვინმეს გინახიათ ის ოჯახი სიწმინდესთან დაკავშირებით იყო უზარმაზარი მსვლელობა. არავის პირდაპირ ეთერი არ დაუთმია. პირდაპირი ეთერი არ ყოფილა, მხოლოდ იყო პირდაპირი ჩართვები. ესეც ნათლად მოწმობს იმას, რომ ეს ვინ დგას ქართველი ხალხის წინააღმდეგ. ერთი მაყურებელი შემოუშვათ კიდევ გისმენთ? საღამო მშვიდობისა. გისმენთ. ვინაც არ თამაღლების დღესასწაულს.
იცით რა მინდა გითხრათ, საზოგადოებრივ არხს უშუალოდ რადიოზე მაქვს საუბარი პილელახზე, უკვე დაეტყო ნინია კაკაბაზის სიბრძნე ბრჭყალებში, რა თქმა უნდა. წამყვანები, ორი წამყვანი თავს იკლავდა, დაბეც კი ცეთეთი ჩვენ არ გვესმის რა არის ოჯახის სიწმინდეო. ეს იყვნენ თეთი ემიაშვილი და დათო ელიჯანაშვილი. ხო, და მე არ განიშვეს, ჩემი ნომერი დაფიქსირებულია, როცა ამ მწვავე თემებზეა საუბარი, კი ეს იშვიათად არის. და სამაგიეროდ სხვა მკიდარე არ იცით, მაგას განმარტება უნდაო და დედააგინა ერთი გემრიელა. გასაგებია, ხალბატონო, დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენ მარტო ერთი მებრძოლ უღმერთო არ გვყავს და ერთი კმარა არ გვყავს, ჩვენ ყველა მებრძოლ უღმერთოთა კავშირის საეთყვეობაში ვართ, ყველა ტელევიზია ობიექტივის გარდა თითქმის ესეთ სარედაქციო პოლიტიკას ატარებს. დიმიტრი, აი შენი აზრით, აი ეს მუხტი, რომელიც ახლა არის და საზოგადოებაში არის საპროტესტო მუხტი, ეს აი როგორ, რაში უნდა გადაიზარდოს, რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ჩვენ აი ესე ბოდიში ქუჩიდან აღარ გქონდეს შემოძახილების საშუალება და ცოტა სხვა კუთხითაც უნდა რომ ვიაქტიუროთ. აი რა უნდა გაკეთდეს, თქვენ რა გზას ხედავთ? რომ ჩვენ ძიმე რეალობაში ვართ, ხო? მაგრამ აი გადაწყვეტის გეგმები რა არის, რა უნდა იყოს? მართალი ხარ, ძალიან სერიოზული მუხტი არსებობს საზოგადოებაში და ამას სჭირდება რაციონალური მართვა. რას ნიშნავს რაციონალური მართვა მუხტის? რა თქმა უნდა, ეს რევოლუციას არ ნიშნავს. ეს გაცილებით უფრო დიდი შესაძლებლობის წინაშე გვაყენებს ჩვენ, ვიდრე რაღაცა მყისიერი, ასე ვთქვათ, ემოციური რეაქციის ბრქვევა. გამომდინარე იქიდან, რომ დღეს საზოგადოება ელოდება მნიშვნელოვან ცვლილებებს. ჩვენი სამოქალაქო პლატფორმის შექმნის გზი, ჩვენ მაგალითი მივეცით ფაქტიურად მთელ საზოგადოებას, რომ აქ პოლიტიკური პარტიები იმდენად ცალცალკე აღებული არ არის აქტუალური, რამდენადაც ერთობა იდეის გარშემო და შესაბამისად ეროვნული ინტერესის გარშემო. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად უნდა დავიწყოთ სისტემის წინააღმდეგ ბრძოლა და არა კონკრეტული ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლა. სისტემის წინააღმდეგ. ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, რომ ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, მოქალაქეთა კავშირი იმის წინ ძალა, რომელიც ცუცოდახნით ჩაანაცვლა ეროვნულმა მოძრაობამ, იყო ერთი სისტემური მართლობის მონსტრი ორგანიზაციები, რომელიც თავისი ხელწერის მართვის პრინციპებით არაფერთ ერთმანეთისაგან არ განსხვავდებიან. ასევე არის დღესაც. ჩვენ ეს სისტემა, რომელიც ნეოლიბერალურია თავისი არსით, რომელიც ერის სახელმწიფოს პრინციპებს ეწინააღმდეგება, ის უნდა აუცილებლად დავანგრიოთ. სისტემა უნდა შეიცვალოს. სისტემა უნდა დაამთავროს არსებობა. ნეოლიბერალიზმმა დაამთავრა მაგალითად არსებობა ისეთ პოსტ ყოფილ საბჭოთა სახელმწიფოში, რომელშიც ძალიან სერიოზულად იყო გავლენები, მით უმეტეს ბატონი ჯორჯ სოროსი სწორედ ამ ქვეყნიდან იყო და აქ იყო დაბადებული, როგორც არის უნგრეთი. და თქვენ მოგეხსენებათ, რომ პრემიერ ვიქტორ ორბანის მიერ დაწყებულმა რეფორმებმა საბოლოოდ მოიტანა შედეგად ის, რომ მენტალური რევოლუცია განხორციელდა. ახლა აგძალეს სოროსის ფონდი და ნეოლიბერალური ნარატივი ნელ-ნელა ჩაიფუშა. ანალოგიური უნდა მოხდეს აქ. ჩვენ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ კარგი მოკავშირე გვყავს ბატონ ტრამპის ადმინისტრაციის სახით, რომ მოსა ძალიან ძალიან საინტერესო მესიჯები აქვს. მე ვთვლი, რომ ტრამპის მესიჯები ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე შესწავლილი და ჩვენ გვჭირდება, რომ კარგად ჩაუღრმავდეთ. და ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი სამეზობლო სწორი პოლიტიკით დალაგების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია საინტერესო მაგალითები გამოვიყვანოთ იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო, რომელიც მდებარეობს აღმოსავლური სიბრძნისა და დასავლური რაციონალიზმის გზაჯვარედინზე, უნდა ხელმძღვანელობდეს არა რომელიმე ნარატივით, გნებათ მხოლოდ დასავლურით, გნებათ მხოლოდ ჩრდილოეთით, ან მხოლოდ აღმოსავლეთ თუ სამხრეთით, არამედ აი ეს კროს კონსალტინგი, რასაც ქვია, ესე იგი ჯვარსახოვანი გზა ჩვენი პოლიტიკური მომავლისა უნდა იქნეს გარანტირებული ჩვენს მიერ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს პლატფორმა აუცილებლად შეიძლება იმ ძალას, რომლითაც ჩვენ ნეოლიბერალურ ყველა ინსტრუმენტს აღმოფხვრავთ ქვეყანაში. დაიწყოთ, მოდით, აი დაიწყო ბატონმა ლევანმა და ჩვენმა ერთობლივმა ძალისხმევამ აი ამ მიმართულებით გამოიყო ძალა იმის მიმართულებით, რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების გარანტირებული უფლება რომ მეგონათ ნეოლიბერალებს, მათ წააგეს სასამართლო პროცესი. დაეკისრათ ჯარიმა. დავიწყოთ მეორე მიმართულებით, კაფე გალერი, რომელიც ბოლშევიზმის ექსპანსიის შედეგად გადაკეთებული ყოფილი ეკლესიის შენობაა, როგორც თქვენ ბრძანეთ. დაუბრუნონ ეკლესია. უკრაინელი წმინდანის თეოდოსი ჩერნიგოველის სახელობისა. მოდით ვიბრძოლოთ ახლა სასამართლოში გალერი გავაძეოთ იქიდან, სადაც მისი ადგილი არ არის და ეს შენობა გადავცეთ ეკლესიას. კლუბი ბასიანი, რომელიც მდებარეობს ბორის პაიჭაძის სახელობის დინამო სტადიონში, სამხრეთ-აღმოსავლეთ ტრიბუნის ქვეშ და ეს იყო ოლიმპიური სტანდარტი.
პარკის აუზი, რომელშიც მეც დავდიოდი, თქვენც დავდიოდით ბავშვობაში და რატომღაც ეს აუზი გადაკეთდა საცეკვაო კლუბად, სადაც ნარკოტიკები იყიდება, სადაც არის სექს აღვირახსნილობის ეგრეთ წოდებული კატაკომბები და სადაც არ არიდებიან არანაირ უხამს. დიდი მადლობა. შეგვიძლია რომ დავიწყოთ და დავთავროთ. მე სხვათაშორის ეხა რომ კადრები გავუშვით, არსებობს ასევე სხვა კადრებიც, კი ჩემო მეგობრებო, როგორ ერთობიან აი ასეთ ფორმებში ჟურნალისტები, წამყვანი ტელეკომპანიის ჟურნალისტები, რომ ეხა ეთიკური ნორმებიდან გამომდინარე თლათ არ მინდა ეს ხალხი გავაშიშლო, ისედაც გაშიშულებულები არიან პრინციპში და მე მინდა გითხრათ რომ მართლაც ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, იმიტომ რომ თქვენ კარგად ხედავთ რომ ჩვენ დაგვიკეტეს ყველაფერი საინფორმაციო საშუალება, ადრე თუ მაგალითად რაღაცა რომ რიგ ტელეკომპანიებს დაგსვამდნენ და რაღაც სიმბოლურად მაინც რაღაცა პარიტეტი იცავდნენ, ეხა ყველა ერთ იმას დებატებს რო აგებენ, ეხლა უკვე გადაწყვიტეს როგორც რუსთავი უნდა დაждდნენ თვითონ და ილაპარაკონ და რო ზოგიერთი პუბლიცისტი ქალი დასვან, კოლმეურნეობის თავმჯდომარესავით არ დავასახელებ გვარდა, ისინი ალაპარაკონ. ლევან, აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ეხა ხელისუფლება მე მგონი დაინახავდა იმ მუხს რომელიც არსებობს საზოგადოებაში და გამოიტანენ ესეთი რამე დასკვნებს თუ ბოლოს და ბოლოს სწავლენ და იმ ევროპელ პარტნიორებს შეეკითხებიან როგორც ყოველთვის ეკითხებიან. მე აუცილებლად ამ თემას ჩემი ხედვით წარმოვადგენ. ჩვენ ვიყავით ისტორიულად კავკასიის ცენტრი და აი ამ კვეთრმა გადახრამ კონკრეტული მიმართულებით საქართველოს უკადის ეს კვეთრი გადახრა საქართველოს უკადის სექს და ნარკოტურიზმის დერეფნად ქცევის. ანუ ჩვენ ვიქნებით ენერგომატარებლების და ნარკო და სექსტურიზმის დერეფანი. და ეს ყველა შემთხვევაში თუ ჩვენ სისტემური ცვლილებები არ მოახდინეთ ქვეყანაში და ეს სისტემა თუ არ დავანგრიეთ, ჩვენ მომავალი ღირსეული მომავალი საქართველოს როგორც სახელმწიფოს არ უწერია. ეხლა რაც შეეხება სოროსის განდევნას, თქვენ გახსოვთ ბატონ ვიქტორ ორბანი ჩამობრძანებული იყო საქართველოში და აქ მას მოუწვეს ასე ვთქვათ ობსტრუქცია, როდესაც ერთ-ერთ გამოსვლაზე მიადგნენ და დაუწყეს ესე იგი ლანძღვა იმის გამო რომ მან სოროსი განდევნა მოინდომა უნგრეთის ჯერ რა თქმა უნდა უმაღლესი სასწავლებლებიდან ერთ-ერთი მთავარი სასწავლებლის დახურვაზე იყო იქ საუბარი და მისი გავლენების თქვათ სფეროების ჩაკეტვაზე იმ კანალების და მეორე უკვე როდესაც მისი ფონდის და ასე შემდეგ. და ჩვენ ქართულ მედია მაშინ ჩავატარეთ აქცია და ღიად დაუჭირეთ ხარი. და მოგვივიდა წერილი ბატონი ორბანისგან. საკმაოდ ისეთი რთბილი ხარდამჭერი წერილი მოგვივიდა და აუცილებლად ჩვენ ესეთი მიმართულებები, ესეთი ურთიერთობები უნდა გავაღრმავოთ ისეთ ძალებთან, კონსერვატულ ძალებთან, სოფლიოში არსებულთან და ნელ-ნელა უნდა მოვახდინოთ ჩვენი ქვეყნის აი ამ მარიონეტების ხელში ჩავარდნილი, ესე იგი დემონტაჟი. ეს წერილი მომივიდა უშუალოდ პრემიერ-მინისტრის. მადლობა არის გამო, ესე იგი გამოცხადებული. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხარდაჭერა გამოუხატეთ მის ჩამობრძანებასთან დაკავშირებით და ასევე არის სურვილი შემდგომში ერთ თანამშრომლობის და საკმაოდ ესეთი თბილი წერილი არის. ყოველგვარი ესეთი თქვა ეტიკეტის დაცვის უფრო მეტად იქითკენ რომ აი რაღაც მეგობრული და თბილი ჟესტი იყო და ძალიან გახარებული ვართ ამითი და ესეთი ურთიერთობები ჩვენ ყველასთან უნდა დავამყაროთ. მე ვფიქრობ რომ თუ ჩვენმა ხელისუფლებამ ესე გააგრძელა როგორც დღეს აკეთებს, არ არის გამორიცხული ჩვენ 2020 წლამდე არ დაველოდოთ. ვიფიქროთ ადამიანის საპარლამენტო არჩევნებზე, ოღონდ რა თქმა უნდა იქაც სისტემური ცვლილებები აუცილებელი იქნება, ისეთი პირობების შესრულება როგორიც არის ცესკოს დაკომპლექტება ყველაზე უფრო კომპეტენტური და საზოგადოებაში ნდობით აღჭურვილი პირებით, სიები უნდა დაიდოს აუცილებელი, აუცილებლად ზუსტი სია ამომრჩეველთა, არანაირი კვალიფიციური პარტიები, იმიტომ რომ კვალიფიციურმა პარტიებმა ჩვენ ქვეყანას რაც მოუტანა ხედავთ პარიტეტ საწრიზე, იმიტომ რომ ეს დაჭაობებული წრე პოლიტიკური ვერაფრით ვერ გადახალის და არ ეძლევა საშუალება ახალძალებს რომ შევიდნენ პოლიტიკურ ველზე, ჩაკეტილია ყველაფერი საარჩევნო უბნებზე. აუცილებლად უნდა დამონტაჟდეს კამერები და ლაივში უნდა მოხდეს ხმების დათვლა როგორც საოლქო და საუბნო ასევე ცესკოში და ცუდაპირებების ასევე მიმცემი პარტია უნდა დაჯარიმდეს ძალიან სოლიდური თანხით, უნდა შეუწყდეს ბიუჯეტიდან დაფინანსება და ამომრჩეველს უნდა მიეცეს უფლება შეუსრულებელი დაპირებების შემთხვევაში პარლამენტარი გამოიწვიოს პარლამენტიდან და აი თუ ამ საკითხებში ჩვენ მოვახერხებთ საზოგადოების კონსოლიდაციას და ამ კუთხით ზეწოლის განხორციელებას ხელისუფლებაზე, აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ მივართ იქამდე რომ
ამ სისტემას აუცილებლად გაუკეთებია. დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. თქვენ ახსენეთ ეხლა რომ აი არაინფორმირებულობა ჩვენი ქმედებების შესახებ და ეხლა რაზეა საერთოდ ლაპარაკი. მოლდოვის პრეზიდენტი ჩამოვიდა იგორ დოდანი და არც ერთმა ოფიციალურმა პირმა არ მიიღო ეს კაცი ლევან ვასაძესთან იყო სტუმრად და აქედან გავიგეთ რომ თურმე ორბანი იყო თვალებს არ უჯერებს. ეს წარმოიგე, ის კაცი კონსერვატორია, არ არის ლიბერალი, როგორც ესენი არიან და არ ჩათვალეს საჭიროთ, იმიტომ რომ ეთყობა არ მისცა, ესე იგი, ამერიკის საელჩო ამათ უფლება რომ ორბან იმას დოდან შეხვდითო და ამიტომ ერთი კაცი ოფიციალური პირი არ შეხვედრია მოლდოვის პრეზიდენტს. ქვეყნის პრეზიდენტი ჩამოვიდა ხალხო. და რაზე არის საერთოდ ლაპარაკი, რომ ჩვენ იგნორირებას გვიკეთებენ, ჩვენ კიდე გვიქვის. სამწუხაროდ ჩვენ გვართ ძიმე რეალობის წინაშე, მაგრამ როდესაც ძიმე რეალობის წინაშე ბევრჯერ მდგარა ქართველი ხალხი, მას უფლის დახმარებით გაუმარჯვია და ესეც იქნება. ჩვენი სამწუხაროდ საეთერო დრო ამოიწურა. დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ ქართული იდეას თავმჯდომარე ბატონი ლევან ჩაჩუა, დიდი მადლობა ბატონ ლევან, ყოფილი პარლამენტის წევრი ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე, ბატონო დიმიტრი, და ჩვენ ტრადიციულად შევხვდებით პარასკევს, იმედია უკვე უფრო დაწნარებულად, უფრო მშვიდ თემებზე მოგვიწევს დიალოგი. ის კარგად ბრძანდებოდეთ.